გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანე, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეთ რაგბის მოყვარულებისთვის. დღეს სამი ვარ, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ჩვენთან ერთად, ლევან ობოლაძე და მასთან ერთად ვისაუბრებთ შიდა ჩემპიონატზე, შვიდკაცაზე და ძალიან ბევრ ამ საკითხებზე, ესე ვფიქრობ. ლევან, რა თქმა უნდა, ქართული რაგბის მოყვარულები იცნობენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აკადემიის წარმატებებიდან და მეც ახალ შენ ახსენე, რა თქმა უნდა, ბევრ თემაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ პირველ რიგში ლევანთა საინტერესოა მაინც შიდა რაგბის თემა, იმიტომ რომ ლევანს აქვს ყველა დონეზე მუშაობა ფაქტობრივად ბავშთა რაგბიდან დაწყებული, უმაღლეს დიდი ათი, პირველი ლიგა, შვიდკაცა ახ ნაკრებში წოფილა, შვიდკაცა ნაკრებში, ასე რომ მე მგონი არ არის საკითხი, რადგან საშეხებია ხო შიდა რაგში და მოკეთ ისეთ ჩვენ ჯგუფშიდაც იყო კითხვები ამ ბელგიელებს, კითხვები რომ თან შესვენები ხა ნაკრები არ თამაშობს ისა და დიდი ათი პლეიოფები წება და მაინც უფრო შიდა რაგბის სეზონი მოდის, ესე ვთქვათ, აპრილი არის და მაისი, მაინც შიდა რაგბის არის მთავარი თემა ხო და ამიტომ თა რა არის ერთი საინტერესო დეტალია, რომ ლევანი ჩამოშორებულია ეს თავარსნელობას და რაგს ბოლო ერთი წელია ხო ამ წელს ამ სეზონში აქტიურად არ ყოფილა ჩართული, დარწმუნებული ვარ რაღაცა აქტიურობს ისევ რაგბიში, მაგრამ მაში არის ტელევიზიაში, შეიძლება ტელევიზიაში უყუროთ ლევანის რეპორტაჟებს ხნელა და ესეთ ოფიციალურ პოზიციაზე ეს თქვა არ მუშავია და რაგბიდან ცოტა ხნით რომ დაისვენა კიდე ალბათ ხანერად შეხედა და ეგეც ძალიან საინტერესო დეტალი იქნება, გვიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხარ ლევან, ძალიან მივესალმები პატივცემულ საზოგადოებას, მადლობას მოგიხდით წვევისათვის, გადევნებ თვალს, სასიამოვნოდ მოსასმენია, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, მადლობა. და იმედი მაქრო, სასიამოვნო დარწმუნებული ვარ. კარგი სარაგბო საუბარი გამოგვივა. პრინციპში გააცნობეთ, ახლა უცებ ახსენოთ, რომ დღეს ცოტა კარგ ხასიათზე ხდებით. ძალიან კარგ ხასიათზე ხდებით. მოუგო, რაღაც მოულოდნელად, რა ვიცი, რაღაცნაირად მოახერხეთ. პრინციპში ჩვენი ეს თქვა დიდგორი რაგბი თავდადებით უფრო ხასიათით, გაუძლით მათ შეტევებს, შტურმს გაუძლით და ბოლოში მოიკრვეთ ძალები. ას ხასიათით ვაჯობეთ, დაუდავდეთ და გარდასახვას გავუტანეთ. 20-19 დავამარცხეთ საფრანგეთი 6 ერის ფესტივალზე ჩვენმა 18 წლამდელებმა და მინდა მივულოცო საქართველოს რაგბის გულშემატკივარს ეს გამარჯობა, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი გამარჯობაა და დღეს არ იქნება ეს ჩვენი თემა, მაგრამ შემდეგ პოდკასტში შეიძლება გამიხილოთ მაგ ჩემპიონატში. ხო, უფრო დიდად შევეხებით, არ გეგონოთ რომ დაგვაუწყდა ან გამოგვჭა. მივულოცო 18 წლამდელებს, ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯობა იყო. უყურეთ თამაშს და ნუ ერთი რაც შეიძლება ითქვას, აი ბზოლაში აშკარად ვაჯობეთ, განსაკუთრებით ხასიათი იმაში გამოვავლინეთ, რომ ჩამორჩენა ჰქონდა თითქმის მთლიანი თამაში ვაგებდით და ასევე ბოლო გარდასახვასაც საკმაოდ დიდი ნერვები ჭირდებოდა დროგას სულზე კუთხიდან. მოკლედ წარმატებები, ასევე მესამე თამაში დარჩა ინგლისთან და წარმატებები 18 წლამდე ნაკლებს. ლევან, ლუკა მახსენე რომ წელს ეს თქვა ისვენებ ჩვენი შიდა რაგისგან, ბოლოს იყავი არმიაში თავარსნელი, ასევე ჯარის ნაკლებში, ხო და ეს რომ გითხრა, აი როგორ მოხდა რომ ბოლო შენი პერიოდი რომ მოგიყვე, რა საპირებ, რა გეგმები გაქვს? მოკლედ ძალიან მაინტერესებდა ეს ჯარების სოფლიო ჩემპიონატი და ერთ წელი მომიწია არმიაში ყოფნა, მაგრამ ისე ვიყავი, რომ წლების განმავლობაში ძალიან ჩართული ვიყავი ზამთარ ზაფხულ ბოლომდე და მინდოდა, აკადემიის პერიოდის მერეც მინდოდა, მაგრამ სოფლიო ჩემპიონატმა ცოტა შემიტყუა და პირველი ლიგის გუნდით ჩავიბარეთ, იქაც მიზანი ქონდა გადმოსვლის, მაგრამ ნუ ვერ მოახერხეთ. ცოტა დაგაკლდა ზანი. ცოტა დაგვაკლდა ჯარების კუთხით მიზანი რაც იყო მინიმალური, რომ მეხუთე მერვე შორის გვინდოდა გასვლა, მაგრამ ისე მოხდა, რომ რაღაც პოზიციებზე საკმაოდ კარგი მორაგბეები წამოვიდნენ და კარგი გუნდი შეიკრა და საკმაოდ კარგად გამოვედით. ცოტა იქაც არ გაგვიმართლა, მაგრამ მთლიანობაში ხუთეულში მოხვედრა ძალიან კარგი იყო, 5-4 მატჩი მოვიგეთ. ნუ ბრიტანეთთან სამი ქულით წავაგეთ. დანარჩენი გუნდებს ვაჯობეთ, 12 გუნდი იყო იქაც წარმოდგენილი. იქაც შეიძლება კითხვებიც იყო იმასთან დაკავშირებით, რომ მორაგბეები, ისეთი მორაგბეები ეგ უნდა მეკითხე ხო ზუსტად, ხო კითხილა ის უს ნამდვილად არ ველოდი რა თქმა უნდა. ეგ შეგვიძლია ახსნა რა და ამ კუთხით აქ ძირითადად ჯარების სოფლიო თასზე თამაშობენ სამოქალაქოები, ოღონდ რაღაც კრიტერიუმები არის, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს, ანუ რეზერვისტის მოკლედ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდე და მაგ შემთხვევაში გააკუფლება, იმიტომ რომ რაცა მოთამაშებმა ვერ დააკმაყოფილეს მაგალითად და დავტოვეთ. არა, დავტოვეთ, ნუ ვერ გამოიძახეთ. ხო, აქ რაღაც მინდოდა რომ მეტნაკლებად ყველა გუნდიდან რომლებიც საქართველოს და ვერ გა
გადიან, საერთაშორისო გამოცდილება აკლიათ და გამორჩეულები არიან საქართველოს ჩემპიონატზე, მეტნაკლებად მინდოდა, რომ ყველა გუნდიდან თითოეული კაცი ყოფილიყო, მაგრამ აქაც გუნდებმა ზოგმა თავი შეიკავა, მესმის რომ დასაწყისში ვერ ეყოლებოდათ იქ ტრამვის ამბები. საფრთხე არის ძალკე ხო? კი და ვერ გამოვიდა და მთლიანობაში იქაც მაგალითად ფიჯის ნაკრები რო ვთქვათ, ეხლა ერთად შვანომერი პაულა დრანისი ნიკოლაყავდათ, ოლიმპიურ ჩემპიონი, კაპიტანი შვიდკაცა ნაკრების, ბრიტანეთს ნიუკას ფალკონსის 13 და ნუ ხო, ეგ მახსოვს კი. კი, როკოტოგონი ჯარის ნაკრებიდან არის, აი ბასის გარემო. მაგრამ ჩვენ ის წეს ყავდა ირაკლი ხაბოლიანი, ჩემთან ერთად თამაშობდა დევერში და მაგრამ მოხდა ზაოგულ შევატკეროდი. კი, ესე იგი აქ 8 მოთამაშე იყო ჯარისკაცი კონტრაქტით, ვინც არიან და ეს 22 იყო, ვინც სტატუსით ამ რეზერვის კრიტერიუმებს აკმაყოფილებდა. ხლიანობაში ვისაც ანუ ფრანგები მაგალითად ერთად ნაციონალის მოთამაშეებისგან შემდგარი მარკოსიში მომზადება გავლილი ძალიან კარგი გუნდი იყო. ფიჯი ფაქტიურად იყო ჩემპიონატის ნაკრები. შინა ჩემპიონს. რო ესეთის ვინც დროაში ვერ თამაშობს და ანუ ეს ნადროგა, ნადი და ეს ნაიტასი რაც ყავთ ეს თან მათ ყველა თამაშობს ეს ყველაფერი ჩემპიონატი. და სწორედ აი აიას მეორე ხაზელი ფიჯის ნაკრები არიან ისეთი კარგი ცნობილი მოთამაშეები ყავდა, ასევე კარგი იყო დიდი ბრიტანეთი ძალიან კარგი, ავსტრალია, სხვა გუნდები რა, მოკლედ რა ნუ უზბეკეთი იყო ერთი ძალიან სუსტი და ნუ ტრადიციულად ქვეყნები რომლებიც ძლიერები არიან, ისინი ძლიერები იყვნენ აი სარაგბო კუთხით და შედარებით სუსტები ვინც არიან, ისინი შედარებით სუსტად მოსალოდნელიც არის ეგ ალბათ რა სადაც. და ხუთეულში მანამდე ცოტა არ ქონდა ისეთი კარგი შედეგები, მანამდე ძირითადად იქ რომ მიდიოდნენ მაგალითად სოფლიო თასზე მოთამაშე 2015 წელს ვინც ერთ-ერთი მორაგბე ყავდა ტონგას, რომელაც 2019-ში ითამაშა აი კოკის ვარიანტი იყო. კოკის ვარიანტი. შეიძლება ერთადადაც აქვთან თამაშები მაგას ხო? ხო და აი 2019-ში ისეთ ტონგა იყო, ნუ საკმაოდ დიდი ანგარიშით და აქ თვითონ თავდაცვის მინისტროსაც უნდოდათ, რომ რაც მოცემულობა იყო, იმიტომ რომ საკმაოდ ხარჯიანია, მიდიხარ ტურნირზე და ქვეყნის პრესტიჟია. შედეგისაც ითხოვდნენ ალბათ. კი, უნდოდათ, რომ თან ძალიან სასიამოვნო ატმოსფერო იყო. დაახლოებით 10 ქალაქში ვიყავით საფრანგეთის ერთი თვის განმავლობაში. ცოტა დაგჩაგდეს სუტვიროვებში ვიყავით იმ ამბავში, რომ რაგბის მოკლედ ელიტა ჩაერთო ხო საქმეში. ანუ როგორც არის აქ განსხვავება დიდრაგში, ესე იგივენაირად, რომ ბრიტანელები ზელანდია ისინი უკეთეს, ანუ ყველანაირად მოკლედ ისე აღიქმებიან, რომ მაგალითად ბრიტანელებს ეს როიალ არმია და უკეთეს თუნდაც პირობებში რაღაცა და რაღაც პრივილეგიები აქვთ, მაგრამ ხლიანობაში მოიპოვეთ ის პატივისცემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საერთო წრეებში და რა ვიცი, თან ეს თვითონ სოფლიო თასი ვითარდება, ყოველ 4 წელიწადში არის სოფლიო თასამდე იწყება და აი რამოდენიმე თამაში აი ფინალები გადასდის, როდესაც სოფლიო თასი ის პირველი ისე არის. აი დიდი ხანი გრძელდება. ერთი თვე არის მთლიანობაში. ხუთი თამაში მოგვიყვება. მას სრულიად 80 წუთებია თუ? კი, კი, ჩვეულებრივად. ხან წელს იყო ისიც, რა ქვია, სამოყვარულო მსოფლიო ჩემპიონატი. დევები იყვნენ მაწასული. კი, ვადევები ხალხო. ხო და ეგ შემოკლებულ ვადაში, ანუ მოკლე ტაიმებია, მაგრამ ეგ ეს პირველად ჩატარდა და მანდას ვიყავით მოკლე წარდგენილები და რაღაც საინტერესო არის რაღაცა. ერთობლივად ამდენი ჩემპიონატი, კარგი საფუძველი. ფინალში ვერ გავით, მაგრამ აი ვიყავით, ანუ მესამე ადგილი და ფინალი სადაც იყო, ყველა გუნდი ერთად შეიკრიბა, ვანი სტადიონზე იყო, აი 10000 მაყურებელი, ძალიან სასიამოვნო მაყურებელი. გარემო ანუ მაყურებელი დადიოდნენ. ანუ ერთი რაც თვალში მოსახვედრი იყო თამაშები? აი ნახეთ როგორ ფედერალ ორი ფედერალ ერთის გუნდები იყვნენ მასპინძლები ბრეტანში, ანუ ისეთ რეგიონში სადაც რაგბი ნაკლებად განვითარებულია და უნდოდათ რაგბის პოპულარიზაცია და თითქმის სულსავსე იყო. გამოვიდათ ესე. კი, კი, სულსავსე იყო ტრიბუნები, თავდაპირველი პირდაპირ რეპორტაჟებიც იყო თავიდან, ცოტა ცუდი ხარისხით მე გამოასწორეს სტრიმების გარდა ლაივშიც გავიდა უკვე ფინალური ეტაპი და კარგი მოგონება იყო ჩემთვის. კარგად გამოსწორდება ეგეთი. შანსი იყო ინგლისთან? ვიგებდი 2014-ის 14-3 იყო პირველი ტაიმი. ხლიანობაში 24-21 წავაგეთ რა და ალბათ ცოტა მეტი უნდა გვეთამაშა აქ ერთად რა, ეგ იყო პრობლემა, თორე ჩვენზე ვერ ვიტყოდი რომ თლაძლიერი გუნდი იყო ჩვენთან შედარებით, იმიტომ ჩვენი გუნდი ხლიანობაში კარგი გუნდი იყო რა, კარგი ბიჭები და ყოლას განწყობაც ისეთი ჰქონდა. საჩემპიონობაში კი, კი, და კარგად შევდით რომ შემდე ჩემპიონები გავხდარიყავით. რა თქმა უნდა. და ვინ გახდა ჩემპიონი? ფრანგებმა მოუგეს ფინალი დამატებით დროში ფიჯ
ჯელებს. უკლედ იქაც კარგი თამაში იყო. ძალიან კარგი ეს, რა თქმა უნდა, შენამოვდი ხაი თუნდაც ის რომ მოყვარულების იმაზე ვიყავით, ჯარის იმაზე, ანუ ეს წარმოდგენა ყველგან რო ხარ წარმოდგენილი, მithumedes სადაც ძითადი ბიუთი მაინც უდეს არაბ ქვეყნებია და ყველგან რო ხედავს, კარგია ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ თუნდაც იგივე ეგრე მიზნისთვის აჩვენ გვაქვს რომ 6 ეს უკავკუნებთ, ანუ ყველგან რო ხარ, თუნდაც ქალების საკითხს რო ვიყოთ, ეგეც კარგი იქნებოდა. ისედაც აი სახელმწიფოს აი ქვეყნის წარმოჩენის კუთხით იმდენად მაღალი დონის საზოგადოება იყო, რომ შეიძლება ყოველდღიურად ეხა ქართული დელეგაცია არ შეხვდეს ბრიტანეთის გადაცვის მინისტრს და იგივე ანუ ესეთი დონის ეგეთ კავშირებს შეიძლება გამოიყენოს გასაფორმებლად. კი და ანუ შეიძლება თან განსაკუთრებით ეს ბრიტანული British Army რაც არის 1918 წლიდან 20-ით Army Rugby Union ორგანიზაცია არის საკმაოდ მაღალი დონის შეჯიბრებები ყოველწლიურად ღონისძიებები სოფლიო თასი ყოველ 4 წელიწადში ერთხელ და რაგბი 7-ი სოფლიო თასი შარშანშე მოიტანეს, არ ვიცი წელს როგორ იქნება, მეც აღარა ვარ აქ და ის ყოველწლიური უნდათ რო გამოვიდეს. მოდი აი წელს ხო, ეხლა თქვი რომ აღარა ვარ აქ და წელს რასაკეთებ, ანუ რაგბიში ხარ რაღაცა ფორმები დარჩენილი თუ სხვა საქმიანობა დაკავებული? მოკლედ მინდოდა რომ აკადემიის შემდეგ მინდოდა ამესვენო თქვი რომ ჯარების ამბავში თან იქ ყოველ მეხუთე დღეს არის თამაში და ეგ გამოსილება მინდოდა განსხვავებული. კი, კი, მინი ის არის ვარიანტი. და გადავწყვიტე რომ ცოტა შორიდანაც შემეხედა რაგბისთვის, სხვადასხვის გიორგი შემომთავაზა ბარბაკაძემ თამაშების საყვანა პრემიერშიპი და ტოპ 14 რაგბი 7-ი სოფლიო სერია სილქსე და ძალიან სასიამოვნო არის გასართობად და კლიანად პროფესიულადაც კარგი იყო რომ მაგალ დონის თამაშებთან ისა გაქვთ შეხება გაქვთ და თამაში ვადევნებ ყველა ლიგას თვალყურს დავდივარ მანიაკი რაგბის ციტყვით ხო ლევანი ხო ის ალბათ სტადიონზე ხო და ხო აი ყველაზე ხშირად ალბათ ლევანი ხვდება ხოლმე სტადიონზე ლევანი და თურბენდიაშვილი ბენდიაშვილი სულ ყველგან ხვდებია აი სხვა მსვლელებს და მოთამაშეებს ეგრე ხშირად ვერ ნახავ ხო სხვა გუნდებს თამაშებს გვიხმობდა ხო ლევანი და თურბენდიაშვილი თუნდაც ჩავილომე რო აი მაგალითად რა ლევანი სულ ხვდება ხოლმე ხანახან ბავშვებთან ერთადაც იხარ შემიჩნევი ხარ ვიღაცაა მოყავს არ ვიცი ვინმე ესე იგი რამოდენიმე გუნთანაც ისედაც მაგ კონსულტაციები უბრალოდ სახმარების დონეზე, მაგრამ ოფიციალური სტატუსით არ მინდოდა, მოკლედ არსად ისე ადლობელი ვარ, რომ საკმაოდ დაინტერესება იყო რამოდენიმე გუნდისგან და რა ვიცი, წელს ვფიქრობ, რომ რაღაცას ვიზავ და ნახოთ რა რობლები ნელ-ნელა. ხო, კი, იმიტომ რომ აუცილებელი იყო, იმიტომ ბევრ ამეს საერთოდ სხვანაირად უყურებ, ალბათ გამოსვლა საჭიროა და შორიდან იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა ვიყავი რომ დავიწყე თან თამაშთან ბავშვები და მე შევყევი და 24 წლის ვიყავი, 15 წლამდე სოფლიო თასი რო იყო, პირველად 2009-ში ომის მერე პირველი თაობა 14-15-ანები საფრანგეთში კორსიკაზე და ერთ სიტყვით მაგის მერე ფაქტობრივად წვეტა არ მქონია რა, დამსახურებული დასვენება იყო. ხო, თან ისეთი ახალგაზრდა ვარ ასნელისთვის ასაკში და ცოტა ის საჭირო იყო მოკლედ ამ კუთხითაც ერთ სიტყვით. აი, მაშინ დავიწყოთ ესე იგი, რომ მიუყვეთ შიდა რაგბი, დავიწყოთ ახლა რაც ყველაზე მთავარი რაცა, ნუ ყველაზე მაღალი დონის ლიგა, დიდი ათი, ნუ ერთი წელია თქვა უკვე გარიდან უყურებ, აი ერთია როცა შემწვრელი ხარ და შენ ხარ შიგნით ხარ და აკვირდები, მაგრამ მეორეა საინტერესო შენ ცოტა აღნიშნე, რომ როცა გარიდან შეხედავ კიდე ამ ყველაფერს, აი მე მაგალითად დიდაც უყურებ, რა ვიცი 90-იან წლებიდან შიდა ჩემპიონატი მახსოვს და ანუ ცალი მივლი 6 გუნდიანი როცა იყო ყველანაირი ფორმატი ზაფხულს გაზაფხული აი მახსოვს ისა 90-იანებში თავი რაც ხო მიზანი ამ ბიჭებმა მე 90-იანებში Cartoon Network-ს უყურებდი ბარა ანუ 90-იანებში ანუ რა იყო ხა 90-იანებში აწყობ თავი რომ თავი იყო რაგბი გადარჩენილი იყო ხო ესე ეს მისია შესრულდა იმერ ბიჭები საფრანგეთში წავიდნენ რაღაცა 2000-იანებში ქონდა უკვე შილეჩება ზიდანშვილებმა რომ ეს ბიჭები რამე ტაკ ყოფილიყვენ დაეწყოთ თამაში და მე წასულიყვენ ნაციონალში ფედერალებში იმაში და მე უკვე 2010 წლებიდან უკვე ეს ვთქვათ რაღაც ფული გაჩნდა ეს ფული რო გაჩნდა თავიდან აი უცებ იყო დიდი აღმასვლა აი დიდად შეგიკითხა იცი ანუ იმის გამო რაღაც პაზები გაკეთდა სტადიონები რაღაცა მოტივაციაც წამოვიდა ახალი იყო და მე ეხა ჩემი აზრით ბოლო 5 წელია რაღაც რო იყო რა არის იცი ერთადგზა და მე რო იყნები ანუ ასე დაფინანსება აღარიზდება ანუ რაღაც უკან მიდიხარ რაღაც წინ მიდიხარ ფეხბურთივით ევროთასები აი რო სიტყვაზე 5 გუნდი გადიოდეს ევროთასებზე და ასე მოტივაცია და ჩემი აზრით ცოტა რაღაც აი ესეთ მეში მოთამაშეთა ჩემით ეტყობათ რომ ცოტა ცოტა ჭაობივით ჭაობივით ხან მოტივაციის დაკება შეწუნა სადაც გაუკეს მოტივაცია ხო და აი მოკეთ დიდაც რო ვილაპარაკოთ ეხა
Zogadat tavidan iqo ese munitsipalitetebi naklebat iqnen chartuli, tavidan ro gaketda es didiati da zirtadat strukturizebuli klubi iqo sakmaud bevri da nenela daiqo am munitsipalozma gundebma mozraoba da konkurentsiats iseti iqo moklet skoleb shoris ai kargi skola visats skavda upro es iqo pirveli moklet didi es iqo Batumi romlebmat sabolod miagtsies ana pirveli iqo armi armia da armis chemde gaxta dafinanseba magismere tsamovida imito ro imdena didi sxoba iqo ro qela motamashem imert gunchi moiqara tavi da shemdeg aman motkhovnare tsarmushva ro an sva gundebsats unda khonoda dafinanseba an es gundi unda gaeshvat upro sxvagan evroturnirze rogoc vitsi mashin undo da challenge-ze gasvla da ragats ver moakhetxes ara da faktiurat nakrebi iqo mashin da ძალიან დიდი ფინანსები ჰქონდათ იმ დროს. აი ეს არასენსირო იყო. პრემიერშიპში ერთი თავით მაგალი ყველაზე რაღაც 1-3 წელი ეგრე იყო. თან უზრუნველ ყოფილი ყავდათ მოთამაშეები, როგორც ფინანსურად კარგად იყვნენ ერთ სიტყვით. შემდეგ გაჩნდა ეს უკვე 400,000-ები რო იყო პირველი თავიდან 400,000. მოკლედ ეს თანხები და ყველა გუნდში მეტნაკლებად მოთამაშეებს ცოტა სამგზავრო და პატარ-პატარა ხელფასები, ცოტა შეკრებები, კარგად ჩაიცვე გუნდებმა და პირველი წლები მე ვფიქრობ, რომ სანახაობრივათაც კარგი იყო, მე წამოვიდა, მე ბათუმს ქონდა იგივე და რაღაცა მომენტში ალბათ ეს მუნიციპალური თანხებიც რომ შემოვიდა, ხშირად მithქვია ხოლმე რა და მე ნუ მეგობრობ ზირთადად თითქმის ყველა გუნდთან კარგი ურთიერთობა მაქვს და ხანდახან ვრაზდებოდნენ ხოლმე, რომ მუნიციპალურ გუნდებზე ისე ვიტყოდი ხოლმე და ეხაც ეგრე ვფიქრობ რა, რომ დაგვანებეო თავი რა. ხო და ზოგადად ეს მუნიციპალური თანხები რომ შემოვიდა, რა თქმა უნდა სახელმწიფოსგან ერთი კლუბი იღებს რაღაც კონკრეტულ თანხას 400,000 და მეორე იმიტომ რომ ვიღაც მეგობარი ყავს თუ რაღაც იჩალიჩა რომ მუნიციპალიტეტი და რაღაცა და ხო ეგრე იყო და ალბათ საჭირო იყო ჩემი აზრით იქ ვერ შეზღუდავდი თანხის შემოდინებას, რომ იმიტომ რომ რაგბის კავშირის წარმომადგენლებთან ნუ არ აქვს მნიშვნელობა მაშინ ვინ იყო როგორი იყო ანუ ძველი პერიოდი და სულ რო აი თანხას ხო არ შეზღუდავ თუ რაგბი შემოდის იმიტომ რომ იმდენა ცოტა თანხები იყო რაგში, მაგრამ ალბათ საჭირო იყო რეგულაციები, რადგან ჩვენ ისე დონეზე დაგვეწყო უკვე ეს კლუბის სტრუქტურა, გვეიძულებია მოკლედ კლუბები, რომ სტრუქტურის გარეშე მყოფი რომელსაც ვერტიკალი არ აქვს. შენამობ ბავშთა გუნდები? კი, კი, ანუ როგორც აი თან მაგალითად საფრანგეთში და უამრავ ქვეყანაში არის, უამრავ ნაკლებად ისეთი სათქმელია, მაგრამ ბევრ საერთო ქვეყნებში ზირთად ესია, რომ ეს უნდა ყოფილიყო რა და ამ ბოლო წლებში განსაკუთრებით კორონას შემდეგ რო გაიზარდა და ისა უკვე ძალიან შესამჩნევი გახდა სხვაობა, როდესაც მოთამაშეს ხა 1500 ლარი აქ და იქ 5 და 6 თან პირდაპირ ვერ დააკავებ და ნუ კარგიც არის რაღაც ხრივ, მაგრამ მანდ ალბათ უკვე საჭირო იყო, ნუ ფეგბურთი შეიძლება სამაგალი თუ არ იყოს, მაგრამ სახელმწიფო თანხის ამბავში ფონდი რო ზოგადად სახელმწიფო ცენტრალურად როგორც ფეგბურთში ცენტრალურში თუნდაც მოქცეული იყო ერთი აი იმიტომ კონკურენცია თუ სპორტში არ არის, არ აქვს ნიშნობა რომელ ადგილზე გახვალ, შენ მაინც 400,000 იღებ, არ აქვს ნიშნობა ვიღაცა რომელზე გავა, შეიძლება 3 მილიონს იღებდეს რა და დაფინანსების სისტემაზე ხარ ალბათ მაგაზე თქვი რა, რომ ყველა იღებს მოჭრილად 400,000 რა. ეხა 900,000. ხო, თუ ნუ ეხა 900,000, ნუ რამეში რაღაცა X თანხას იღებს ყველა მოჭრილად. ესე უნდა გაგრძელდეს თუ ეგეც შეიძლება შეიცვალოს. მე ეგრე ვფიქრობ, რომ მუნიციპალური თანხები ზოგადად უნდა იყოს ინფრასტრუქტურა და სკოლები და განვითარება. უფრო სწორი ესე არის, მაგრამ ძალიან ქვეყანა, როდესაც განვითარებულ ქვეყანად არ ვითვლები და განვითარებადი ქვეყნის სტატუსი გვაქვს, იმიტომ რომ ბოლოს აი ეს არჩევნებამდე საინიციატივო ჯგუფი რო იყო და ჰქონდა რა სამინისტროსთან ურთიერთობა, საუბრები რო რა როგორ წარმოიშვა იმ წუთას ჩემპიონატის გაგრძელების კი არა, ძალიან ბევრი დაგროვილი პრობლემა გასკდა ერთდროულად რა. ხო და ანუ ესეთი რაღაცა იყო იქიდან, კანონზე რო საუბრობს ყველა, რო საერთოდ არ გვინდათ იყო ეგეთი ისა და ფინანსება ისე კანონები იყო საათ შეგავათები, მაგრამ აი ეს როდესაც ძლიერი ინსტიტუტები ქვეყანაში არ არის და კორუფცია წყარვარო დიდი, ვირჩევნია რომ კლიანად ჩვენ სახელმწიფო მაიღოს და ერთიდან გაანაწილოს, მაგრამ აქ ისე ხდება რომ ძირითადად სავარაუდოდ ჩემი აზრით უფრო სწორია რომ სახელმწიფო თუ ამ შემთხვევაში გაითვალისწინებს ამ ფონდის
სხვა შორის ფეგურტის ნანახი მაგ და იქაც განსაკუთრებულად არაფელია და მარტო პროგრესი არ იქნება, იმიტომ რომ რეგულაციები არის აუცილებელი და მაგასაც ჩაუყვე. უნდა მოთხოვო. კი, იმიტომ რომ შეგვიძლია რომ რეგიონალ ლიგიდან დაიწყო შედარებით ცირე კრიტერიუმებით, შემდეგ ალიგაში ცოტა დაუმატოვისა და უკვე დიდაჩი არ შეიძლება რომ 25 და 30 კაციანი გუნდები ყავდეს რა. ხო, ახლა 25 და 30 კაცი თელ სეზონს მართლა ვერ. ისედაც აი ახან დიდ დაძებს საუბრობ. ალიგა, ესე იგი ესპოარი და კაცთა ლიგა თუ არ აკავს, სამუშაო პროცესი ნაკლებად არის რა და მარტო ხდება ფულზე ორიენტირებული გუნდები ხდებიან და იქ რა თქმა უნდა მაშინ ფული სულ უნდა გაიზარდოს და მზარდი უნდა იყოს. ეგ შეუძლებელია საქართველოს პირობებში და ამიტომ რაღაც ამბავში ბოლო წლებში ეს სტრუქტურიზებული, აი აკადემიის მაგალითზე რო ვთქვა მარტივად, იქ სხვა პრობლემებიც იყო შეიძლება ბოლოში, მაგრამ მთლიანობაში ეს კონკურენცია უფრო და უფრო შეუძლებელი იყო ამ პირობებში რა და დაანგრია საბოლოოდ და ბოლოსკენ წამოვიდა და იგივე აი თუ გადახედავთ რა სხვადასხვა გუნდებს, კარგი სკოლის კონე გუნდები მარტო რამოდენიმე დარჩა იმათაც პრივილეგიები შეიძლება მუნიციპალიტეტიდან იქიდან რომ მოახერხეს რა, ეგ და ვინც აი უბრალოდ დამოუკიდებელი კლუბი აღარ დარჩა რა. აკადემია იყავით ხო ეგეთი და აი მე ახშენ ბავშვებში მახსენდება რომ მაგალითად ახლა ყოველთვის ბავშვთა გუნდები ყოველწავდა ყოჩებს აკადემიას ხულიგანას და ანუ ბევრი ისეთი გუნდი რომელსაც ჩვენ პატარობაში ახალგაზრდობაში იყო თქვა და ალიგაში ხულიგანას მაგან გააქვს ბევრი გამქრალია ხო ანუ დამოუკიდებელი კლუბი იყო და ხულიგანას აი ინციდენტები შეჭამეს ანუ მუქთაფულზე ყოფ მაგრამ იმიტომ რომ მე ანუ რო შემოდის ფული აი საკმაოდ დიდი ფული და ამას სხვადასხვა ადამიანები მოყვნენ რა გაუგებარი რა და რაც უფრო დრო გადიოდა ბიუჯეტი იმატებდა უფრო და უფრო იზრდებოდა ესეთი ადამიანების ისა რომლებიც ხა მანდამაინც რო გითხრათ მენეჯმენტში და რაღაცა კუთხით პროფესიონალები არ ყოფილან რა ამ ფულს მოყვნენ არა რა ხა მენეჯმენტს ანუ რამდენი კლუბი არის საქართველოს ნუ 20 გუნდი პირველი მეორე ლიგა და რეგიონში თუ არის ხო კაი თქვა 35 40 გუნდამდეა ხო ნუ აი 35 კარგი მენეჯერი საქართველოსში საერთოდ არ არსებობს ხა და მეთუმეტეს ეხა კლუბებში მივიყვანე შანსი არ არის ვერ ა რეგულაციები შეგიძლია რომ დაგეწყო იმიტომ ეხლა უკვე რაც უფრო დრო გადის უფრო მტკივნეული არა როდესაც რომელიმე 30 კაციანი გუნდი დიდაჩი არის მაშინ რაღაცა ერთი რამოდენიმე წელი უნდა მიცე რომ ისათ და არავინ არ ყავს ვერტიკალი ჩვენ რო უთხრა რომ მომავალ წელს აბა ამას ვაკეთებ ამცირებთან ესევ შვებთან ისე დრო უნდა მიცე რომ ერთი 3 წლის მერე უნდა ყავდეს ვერტიკალი ამ ლიგისთვის ამ ლიგაში ესე და ამ ლიგაში ესე და მე იმასაც ვფიქრობ აი მანამდე საუბარში რეგიონალ ლიგაოც ვახსენეთ ხა იქ რაც ხდება ეგ სამართლიანი არის სისტემურად ანუ ჩამოშლილი არის შეიძლება ერთი ორ გუნდს შეეშალოს რა მაგრამ ლიანობაში პრობლემაა და ესპანეთის ნაკრებივით არის ხო არ რეკორდი მოიხსნა რეკორდი მოიხსნა ანუ ვინც აიცის ვეთქვი რომ გუნდები ერთმა ერთს უჩივა მეორე მეორეს უჩივა საბოთ ერთმანეთი მოხსნეს და სოფლიოზე რო რუსეთი გავიდა და ახლობის ეგეთი შეხება ნუ ეგრე დეტალებში შიგნით რა მოხდა არ ვიცი მაგრამ არ შევსულ არის მე პლუს შავი დაფაში რაოდენობა არა ხალხის და რაღაცა 100-ით და ნუ ავს ახლა ხო ანუ პირველ ადგილზე ყოფილი გუნდი ხო მოთამაშეებ დაქტეულ და შუა ნუ მან დადის რომ წესი რეგულაცია იციან რომ 55 წუთი ჩაატარა გუნდმა და მე შეწყდა ნუ არაფერი ფინანსური ესე ჯარიმა არ არის და თუ მანდამაინც შედეგი არ აინტერესებთ ხო და აი ეს გავსი რაღაცები რო არ იყოს რეგიონ ლიგა ჩაკეტილი უნდა იყოს აუცილებლად და სამოყვარულოში სამოყვარულო უნდა იყოს მაგას ვიზახე და იქაც მოყვარულეო ბიჭები გაერთონ ანუ აი მე მახსოვს მე ვთამაშობდი რეგიონულ ლიგას რა და მაგრა ვერ თობოდი და მე რაღაცა პერიოდის მერე ისეთ გუნდებში სადაც ფული წამოვიდა ხო ანუ დიდი 10-ის ნათამაშები ხალხი მოიყვანეს უფრო ხა ძლიერი გუნდი გეჩიტებ ხა არესთან მახსოვს მე პირველ ლიგაში რო ხვედი იქაც აი სადაც ფული არის იმ დონეს ვეღარ ხაჩავ რა მოყვარული რა უკვე გიჭირს და ეგ ძალიან დიდი დისბალანსი არის და აი კითხვა მაქვს შეთან ხა რეგულაციები და კრიტერიუმები ახსენე და აი თქვა 3 ანუ 2 რეგულაცია რომ მითხრა თქვა შე რო იყო ფედერაციის პრეზიდენტი ოღონდ ეს არ მინდა პრეზიდენტობა გადამწყვეტი რო იყო შენზე რო იყოს ან რას შეთავაზებდი გადამწყვეტს რომ აი ესეთი რეგულაცია შე აი მაგას დავიწყებდი პირველ იმას აი პირველი იქიდან უნდა გამოხვიდე სიტუაციაზე ქართული რაგბისთვის მარტო სანაკრებო არა ქვეყანაში რაგბის პოპულარიზაციისთვის მასობრიობისთვის ჩართულობისთვის რა არის კარგი და იქიდან გამომდინარე მაგალითად აი რეგიონ ლიგაში აი 4 საფესტივალო ასაკის გუნდი არ ყავს და ბელგიის გუნდი მაგალითად ან რაღაცა მსგავსი ისა ისე უბრალოდ არ გაქვს იმიტომ რომ თუ შენ კლუბი ხარ და იწყებს კლუბის დაწყებას ჯობია რომ რამოდენიმე წლიანი ვერტიკალი მცირე ვერტიკალი მაინც შეძლო რომ შეას
დაასრულო და მე მოიპოვო იქ მონაწილეობის უფლება. ისედაც ჯერ კაცთა ლიგაში თუ გუნდი გინდა, რამოდენიმე წელი, ალბათ 1-2 წელი მაინც სამოყვარულოში რაღაც რაოდენობის თამაშები უნდა დააგრო, რომ მენეჯმენტი იცოდე და იქ 8 კაცი არ უნდა გამოცხადდე თამაშზე და იქ ყველა რო ლამის ხო არის ესეთი სიტუაციები და თან წელს არა და მარტო ის 7 წლის წინას იყო სიტუაციაზე და მოკლედ რა. შემდეგ პირველ ლიგაში შეგიძლია ცოტა გაზარდო ეს კრიტერიუმი. ჩემი აზრით აი 4 საფესტივალო ასაკი რაც არის, ან 7-15 წლამდე გულისხმობ და ბ ლიგამდე აი ა ლიგა ცოტა რთული არის, მან სწავლაებმება რეგიონებში განსაკუთრებულად უჭირთ და იქ სტუდენტური თემები არის, იქ მაგალითები და იქაც რაღაცების გაკეთება შეიძლება, მაგრამ აი ეს მინიმუმი ხო აუცილებელია და ანუ შეგიძლია იქ ცოტა ნაკლები იყოს, პირველ შეგიძლია მარტო რაღაცა უნდა კონდეს რაგბისთვის გაკეთებული და უბრალოდ 20 მეგობარი შევიკრიბეთ, ანუ 30 და სახელმწიფოდან 20000 თუ რაღაცას ვიღებთ რა, ან სამოყვარულოში ითამაშე რა. მე მაგალითად მაგას პრო მივესალმები, რომ თქვა ეგ ფული გამოიღოს თუნდაც სამოყვარულოსთვის, რაც ამ რეგიონოსთან მიდის, წმინდა სამოყვარულო ლიგა შეიკრიბოს და ნუ ფული კი არ მიცენ რა თქმა უნდა გუნდებს, მაგრამ ნუ ეგ შეიძლება რაც სტადიონის ქირაობა გუნდებისთვის. აი გამოჩა ინფრასტრუქტურა, აუცილებელი არის, საიდან მაგალითად რომელიღაც მუნიციპალიტეტს უნდა რომ ყავდეს ძალიან კარგი გუნდი და უცებ მილიონებს ხარჯავს და მაქედან რა უნდა ქნას, ვინც სკოლა სამუშავებს და რაღაცა დაეცემა იმ გუნდს, წარმოებს, ამოიყვანს და მაქედან ცდილობენ რაღაცის აკინძვას და ჯერ არა და სტადიონი არ აქვს და ის ინფრასტრუქტურაში ჩადოს, მე სკოლაში ჩადოს და ესე გაიზარდოს და მთლიანობაში ქართული რაგბი მოიგებს. თან უკეთეს შედეგს ჩემი აზრით, ანუ 10 წლის შემდეგ ეგეთი ნაბიჯები თუ ბევრად უფრო უკეთეს შედეგს მიიღებ, ვიდრე დიდი მოთამაშების წამოყვანით პირდაპირ. ანუ შეიძლება 1-2 საერთო მოთამაშე წამოიყვანო, მაგრამ გეთანხმები აბსოლუტურად, რომ თავარი ინვესტიცია უნდა ჩაიდოს საბავშვო რაგბიში, ინფრასტრუქტურაში და მეორე უკვე გაზარდო ეს თვითონ სისტემა, პროცესები და მეორე იფიქრო მწვერვალზე, რაც უკვე დიდი გულია. საბოლოოდ ეს სისტემა აი ამ წუთას რაც არის და დროს ალბათ რაღაც მომენტებში ვერა უწყეთ ფეხი. შეიძლება იქამდე მივიდეს საბოლოოდ, რომ უბრალოდ კაცთა ლიგაში მოთამაშეების ნაკლებობა უკვე შეინიშნება. კი, აშკარაა. მაგასაც თავის მიზეზი აქვს და ის რეგიონალურ ცენტრებზეც მე ვისაუბროთ რა, რადგან ის აკადემიები, როდესაც დაიშალა და ისა, ფაქტიურად მოთამაშეები საიდანაც უნდა გამოვიდეს, რაც უამრავი მაგალითი არის რა, სოფლიოში განსაკუთრებით ფრანგულ სკოლაში, რომ ეს რეგიონალური ცენტრები აუცილებელი არის, რომ შეიძლება კლუბებს შედარებით დაბალი ხარისხი კონდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს კლუბურ აკადემიებს და რაცებს მე წინააღმდეგობა არ არის, ვისაც უნდა თავის ბიუჯეტით გააკეთოს, მაგრამ კავშირთან ორიენტირებული ერთი ხაზი რო კონდეს იქ საბაზისო ტექნიკა, ნუტრიცია, ფიტნესი თუ ასე შემდეგ. 16-17 წლის ასაკში, ანუ გამორჩეული უნარების ქონე ბავშვები იმ რეგიონის გამორჩეულად ავარჯიშო რა. თუ არ დაიკარგოს და ეს უკვე 18-ებში, 18 წლამდე ნაკრებიდან უკვე გაფართოებული რაოდენობა იქნება რა. ნუ ამაცთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა ჩვენი ხედვა, აცეები ქონდა წამოღებული, ცოტა აქაურ მდგომარეობასთან მოლგებული, მაგრამ ნუ რა ვიცი ხა. აი ლეონ, ამ ინტერესს შეხედე, აი რაზე ვიფიქრია. ხედავთ რა აშკარად უკვე რეგიონ ლიგაში და პირველ ლიგაში განსაკუთრებით, ნუ განსაკუთრებით ანუ ასე თქვი ეს მუნიციპალიტეტის გუნდები არიან მომზაურებული ძალიან. არა, არ უებძო ერთი რამე არის, არ უებძო მუნიციპალიტეტი მას. უბრალოდ უნდა აიძულო, რომ თუ თვითონ რაღაცას თუ გზაზე თუ არის, უნდა აიძულო, რომ უნდა გააკეთებიო და მსნელი თუ არ აყავს ლიცენზირებული, წავიდეს ჯერ და ჩადოს ფული. ექიმი თუ არ ყავს ლიცენზირებული, ფიტნეს თან ყველაფერი ხდება რა, ადვილია მარტივია დღეს რომ ეგაკეთო. ჩვენ ახ მშემატკივარს ახ მიგვიყურებს ალბათ იცის ჩვენი პოზიცია, მაგრამ მაინც კიდე რო გამომადოთ, ანუ რის თქმა მინდა შეხედე, რეგიონალ ლიგებში არ ვიცი ჩვენ აბსოლუტურად, მაგალითად ეხა არის შემთხვევები, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია რომ თქვა, რაც ვეტერანი მორაგბე თქვა, აი რომელიღაც წარმოშობით რომელიღაც რაიონიდან ხო და წავიდე თავის რაიონში თქვა, ან საფაგიდან ჩამოვიდა, ან სიტყვაზე აქ თუ თამაშობდა თბილისიდან დაბრუნდა და იქ ჯერ დაიწყო თქვა ბავშვების გასვლა რაღაცა. მე როგორც ხდება ხო იცი პატარა რაიონი რაღაცა, სიტყვაზე იქ მერიასთან, გამგეობასთან რაღაც გუბერნატორთან უფრო კავშირი ესეთ აი მარტი აი გაგაჩერებდა ერთ რა მარტი მაგალითი ცოტა ცუდი არის, მაგრამ ვიტყვი აი ესეთი რაღაცაც ყოფილა, რომ ორი გუნდი ყოფილა ერთ-ერთ რეგიონში ქალაქში და რაღაც რაოდენობა ერთს ყავდა მეორე მეორეს და ძალიან თუ გაერთიანებული იყვნენ ჭაბუკთა ლიგაში გაიყვანენ
ამდნენ გუნდს და ძალკე იყვნენ ვარჯიშობდნენ რა და როცა მუნიციპალიტეტში ამიზმაკაცი იქნებოდა ის ანუ აი ესე დონეზე არ უნდა იყოს და დღეს სამწუხაროდ ეგრეა რომ ვის მეგობარიც იქ არის ხო და მაგიტო არის რომ მუნიციპალური კლუბები თქო რა დამოუკიდებელი უნდა იყოს კლუბი შეიძლება სახელმწიფო გაძლევს მაგრამ სახელმწიფო კი არ უნდა აკეთებდეს იქიდან მოვლენილი ადამიანები ის აუცილებლად მაკონტროლებელი უნდა იყოს შენებაზე არა მაგრამ ძირითადი პირველი ეხა რა მარტივია რა დამღვევი თუ ვინმე არის მუნიციპალიტეტიდან მოყოლილი ადამიანები არიან რო იმათი არაპროფესიონალიზმით ძალიანობაში დაზიანდა ბევრი რამე რა ხო და აი ჩემი ეს მაგალითად აი პირობითოთ აი რა ვიცი ხა ავიღოთ რა ვიცი ხა შური ჭია თუ რა ვიცი ხა მე მაგალითად მირჩევნია რომ 10 წელიწადში ორი მორაგვე მოქცეს თქვა ნაკრებისთვის ან ახალგაზრდა ნაკრებისთვის თქვა ეგეთმა ქალაქმა ვიდრე სიტყვაზე მინდა გაატაროს 10 წელი პირველ ლიგაში ან იმაში პირობითოთ მოყვა ხა უფრო მეც ასოთული რომ ფოთი მაგალითად ხო არასდროს არ ყოფილა დიდათში ხო მაგრამ ფოთიდან რამდენი კარგი მორაგვე წამოსული ხო თავი ძორზე ანუ ეს მირჩევნია მე ვიყავს ხა ჩვენ ხაშურში რამოდენიმეჯერ ხო ხაშურში და რამოდენიმე გადაცემაში თქვი ანუ რასინგ მეტროში ორი ხაშურელი მორაგბე არის და მე და ანუ ეს უფრო ჩემთვის ახ დედასგებიცები აი მაგათ უფრო მეტია გაკეთებული ახ ვიდა ჭიათურას აგერ 20 ბიჯელი იყავს რა ვიცი ხოხატაო 50 ბიჯელი მაგრამ ეს მირჩევნია რომ სიტყვაზე აგერ ორი კაცი რასინგისთვის გაზარდა ვიდრე გუნდი იცი რას გაგახსენებ აი ფოძე არის საუბარი 7 კაცსა რო ცელი რო იყავი 18 წლამდელების ხო ერთი ტურნირი იყო ფოთში მან დევების გამოვდიოდით და უყურებდი ფოთის გუნდი თამაშობდა პატარა ბავშვები გამოიყვანეს ისე მაგრა თამაშობდნენ ისე აკლავდნენ თავს რომ აი ეტყობათ რომ აი დიდი გუნდი არ ყავთ მაგრამ ბავშვებს მართლაც დიდნენ რა და სერგოს დავეთანხმები რომ მირჩევნია გუნდმა ეგეთი ბავშვები გაზარდოს და ქვეყნეს უკეთესია ვიდრე კი არ ხარ შორის ძალიან ცოტა არის მაგრამ მაგის მაგალითები არის ჩაქველები ყავდა და ესევე დამატებული და მეგობრობ რა ხემზვანთან ჩაქვის და ვისაუბრია საკმაოდ ბევრჯერ იმას ხაზი აქვს რომ პირიქით ზედა ისარონდა და ყველა საფესტივალო და ბელიგა ბელიგის კარგი გუნდი ყავს და ეხა სტადიონს უკეთებენ მე მგონი წელს დასრულდება და ერთ სიტყვით კარგ უკვე ახალგაზრდულებში უკვე სხვა გუნდების სახელები აწერია მაგრამ რამოდენიმე ბიჭი უკვე სამი ნაკ ბიჭი ამ ნაკრებში ხო 18 წამდე ნაკრებში ეფქე დადან არის შაშანაი ბოლქვაძე იყო ბოლოს აკადემიაში წელს ხალოში როა ეგეც ანუ ესენიც იქიდან იყვნენ რა და ბათუმს ყავს ხათა შორის ჩაქველები რამოდენიმე ბიჭი და ანუ ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ და კარგია და აი მინიმუმი საკმაოდ რთული არის ამის გაკეთება ათლიანობაში აწყობა რამოდენიმე წელი უნდა მაგრამ უნდა აიძულო რომ მინიმუმ ეს გააკეთოს გუნდებმა და შემდეგ ძედა გუნდა გააკეთოს და პირიქით ახლა მაგალითად ოზურგეთში შაშან თამაში რო ქონდა ესე პირველი ლიგა ძალიან საინტერესოა ისეთ ქართულ ქალაქებში ჩახი სადაც დაყופי ძალ ვიყავი ნახე ყველაფერს ეხლა ჭიათურა სტადიონი აი მოკლედ შოქში ხარ ეგ რო უყურებ ძალიან ლამაზია ლამაზია ჭიათურა ზოგადად და ერთ სიტყვით ოზურგეთში სავსე იყო ტრიბუნები ძალიან ბევრი მაყურებელი თან კორექტული ტაშის დაკრა მოწინააღმდეგეს ანუ გამიკვირდა მეც მაგათ თამაშებს და სხვათა შორის აი ხედიც ეს სტადიონი ძალიან ლამაზი იყო რა და გონია რომ უბრალოდ რა თქმა უნდა ყოველას ის გვინდა ზემოთ და ის მაგრამ რაღაც რეგულაციები დაუცილებელია აიძულო ეს კონფლიქტებიც რო არის მე ისეთი ადამიანები რო შემოდიან რაგში რომლებიც ჯერ არ იცნობენ ფასეულობებს მაგიტო ჯობია რომ ბავშვებიდან დაიწყონ ასევე სამოყვარულო გაიარონ სადაც უფრო რაღაცეებში გაერკვევიან და ნაკლები იქნება რა ეს ერთმანეთის ქიშპი და რაღაცა და ბავშთა სკოლებიც რა თქმა უნდა კარგ საქმეს გააკეთებენ ამით რა აი თან რეგულაციები ხო უცხო არ არის ინგლისში ჩემპიონშიპი და ბოლო წლებია გუნდები ზემოთ ვერადიან იმიტომ რომ ხო ვერა კმაყოფილების სტადიონის და რაღაცების და რაღაცების მოთხოვნას და შესაბამისად არ უშვებენ და არ არის რა უცხო ანუ ესე იგი რაღაცა ხო არ აკმაყოფილე ხილოს არის ელემენტარად როგორც სხვა სპორტებში NBA ევროლიგა დახურული ჩემპიონატი სუპერ რაგბი დახურული ანუ სადაც უნდა აკმაყოფილებდე პირობებს ეს თქვა დონკასტერ ნაიტსმა ეხლა გაიარა კომისია ერთ სიტყვით რომ შანსი ექნება რომ გადათამაშებაში შეხვდეს ნიუკასლს იმ შემთხვევაში თუ მოიგებს მაგ დივიზიონს და დამაინტერესა ეს რაკის ბრიტანული გვერდი არის რა ხო ვიცი ეგ პრემიერშიპის კარგი ინფორმაციები ხოლმე და ეს რომელ ადგილზე იყო და მე-6 ადგილზეა დანარჩენ გუნდებს თუ არცეც არა და ნიუკასლი რა დღეში ბოლო წლებია მოგებულები ვერადია და ნიუკასლი ხარ აი ანუ ისინი ახსენე რეგიონული აკადემიები რა და სხვა შორის ამაზე ჯელტვენების თამაში ისაუბრა ბაჩო მოგო ძალიან მოკლედ რომ
5-6 აკადემიას ვაპერებთო კლუბების ბაზაზე. ეხ არის პროექტიო და შენი ხედვა როგორ არის? ანუ იყო რაღაც პერიოდის განმავლობაში სხვადასხვაშორის ფრანგული ამბები იყო, თიმონა მუშაობდა კლერმონის აკადემიაში და მიაწოდეს რა გადაუგზავნეს სხვადასხვაშორის რაგბის კავშირის გვერდზეც იყო ამ კლუბურისა. სიმართლე გითხრა, მე არ ვეთანხმები კლუბებს, რა თქმა უნდა, შეუძლიათ რომ თვითონ თავისი რესურსით გააკეთონ, მაგრამ ძირითადად ესე ფიქრობ, რომ ეს უბრალოდ დამატებითი დაფინანსების მოპოვების და სხვა კლუბებზე მონოპოლიის კიდეს გაზდის ის არის და მან აუცილებელი არის და ეგრე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რეგიონალურ ცენტრებს ვეთანხმები და ეგეც არის სხვადასხვა აზრების ჭიდილის და გარკვევის ამბავი და ჩამოყალიბდება რა საღიაზრი რეგიონალურ ცენტრებს, სადაც თვითონ რაგბის კავშირს ექნება ხაზი. სხვა შორის შედარებით უკეთესი მე ანუ სამი აკადემიამდე ავედით ერთი პერიოდი იყო, მაგრამ მე რაღაც განაყოფი, მე ელიტარული დაარქვეს, იქ განსაკუთრებულად აქედან წაიყვანეს. ესეთ სიტუაცია იყო, როგორც მახსოვს, აქ გამორჩეული მსვლელები და მოთამაშეები წავიდნენ, მაგრამ ერთი წელი იყო იქაც რა, იქ ნაკლებად ვიცნობ თვითონ მუშაობისისა. აქ მანამდე როგორც იყო ქუთაისი იყო, ხვამის ბაზაზე იყო და შევარდენზე იყო, როგორც ვიცი ბათუმში უნდოდათ გახსნა და საბურთალოზე რა. თბილისი მაინც ყველაზე დიდი რაოდენობა დიდი მოსახლეობა ეხა კი და ანუ ესეთი ის იყო რომ ბავშვს ნახევარ საათზე მეტი არ უნდა უნდოდეს საშიში და ბაზამდე ხო ეგ სხვა შორის სწორი მიდგომა ანუ საცობში არ უნდა დახარჯო შენ გვინდოდა აი ჩაქვს რო ვიძახით ანუ სტადიონი ძალიან დიდი ხნის წინ უნდა აეშენებიათ და მან გვინდოდა რა რომ სამეგრელო გურია აჭარა ამათი ასაკობრივი გუნდების და ნიჭიერი ბავშვების ყველა შორი ფოთი იყო რა 30-40 კილომეტრი დაშორება და ანუ იქ ქუთაისი და ესე გუბერნიებიდან ჯერ რა თქმა უნდა რეგიონებში რამოდენიმე გუნდი უნდა იყოს და ამ რამოდენიმე გუნდიდან არჩეული მოთამაშეები, რომელსაც რაგბის კავშირს რაც ხაზი ექნება სანაკრებო განვითარების, ნაკრების არა უფრო რაგბის განვითარების, იმიტომ ნაკრები ცოტა კი ნაკრებებიც იწყებენ და ცოტა ადრიდან იწყებენ და თავიანთი ხაზი აქვთ, მაგრამ განვითარება და ცოტა ზემოთ რო იყურები უფრო სხვა რამე არის და კონკრეტულად ტურნირისთვის რო ემზადები სხვა რა. ერთ სიტყვით ეს რეგიონალური ცენტრები საბოლოოდ აი 10 გუბერნი არ არის საქართველოში მთლიანობაში რა და 6 იყო როგორც ჰქონდა დათვლილი რა რაგბის განვითარება იყო მაქსიმუმი ჯერ და მთლიანობაში რო გაგეკეთები აი 8-მდე თუ ახვიდოდი ასაული გამოვიდოდა და იქაც აი ახსნიდით რაღაც საწყისი ეტაპები გაკეთებული ქონდა მაგალითად ამ რეგიონალურ ცენტრში ისე არაკეთებ რომ მაგალითად თუ ინმე ნიჭიერია შეიძლება რომ 7 პირველ ხაზელი ყავდეს 9 ნომერი არ ყავდეს და მსგავსად არა 35-40 მოთამაშემდე როგორც პოზიციების მიხედვით და აი რო დაგეთვალა მაგალითად 6 რო გაკეთებია 6-3 18 9 ნომრიდან რო არჩევ შენი ხაზი რაც იქნება ალბათ ეგ ხა ამონაშვილს და კელოსონიას ყველაზე მეტად გაუხარდება ამდენი მოთამაშე და რო ყავს ხო კი, ანუ ზოგადად აუცილებელი, ანუ მარტო ახალგაზრდული მსვლელებს არა. მთლიანი კლუბებისთვის კარგი იქნებოდა, რომ ეხა მოთამაშეები ჭირს, რომ ბოლო წელს და წლებში შეიძლება 15 ნომერი ვერიპო პოზიციურად აი ზუსტად რო ისა და 13 ნომერი ვერიპო და მაგიტო არის, რომ ყოველთვის უნდა ეცადო იმ რეგიონალურ ცენტრებში გაკეთებას ისე, რომ კონკრეტულ პოზიციებზე ისე არ მოხდეს, რომ ეგ ბალანსი დაგერგვეს. მე ვანაი მაგთემას უკავშირდება და აი შემდეგ შეკითხვა ჩვენ ჯგუფში ესე ვთქვა რამდენიმე დღეს წამოჭრეს ესეთ საკითხი სადაც ნუ კამათი გავმართეთ ჩვენი საყვარელი ხო და ანუ ესე იგი ესეთი ერთი ჩვენი გუჩემატკივარი და მსმენელია იკითხა ესეთი რამე რომ ხوار ჯობიაო რო ნუ უკვე დაახოვე თავს მე გუნდი 70-80 ლეგიონერი დაგროვდა ნაკრები და ისე ხო 80-მდე ლეგიონერი დაგროვდა არა 80-მდე ლეგიონერი დაგროვდა საქართველოს ჩემპიონატში მოკეთ ჩამშყველა ლიგაში და ხوار ჯობიაო სიტყვაზე ამ 80 მოთამაშის ჩამოყვანასო სიტყვაზე ჩამოიყვანო 15 წვნელიო და თუნდაც ის პრობლემები გადაჭრა რო თქვა რაღაც პოზიციებზე არა დასამალიო რაღაც პოზიციებზე ნაკლებად ვდით შევა მარწმუნებს ბრალი არ არის მაგ კიდე ძალიან ცელი თემაა და არის ესეთი პოზიციები რომელსაც მარტო რაღაც არ უკავშირდება და ცოტა სხვა ის ჭირდება ზოგი სკოლა ჭირდება ქვეყანას სხვა რაღაცა მაგრამ გასაგებია ხო კითხვა ანუ თუნდაც აი ხوار ჯობია ლეგიონერების მაგათ ეს 15 წელი ჩამოყოთ აპირებით და 10 წელი და აი ეს პრობლემები გადაჭრა თუ ვიღაცები გავზარდოთ და შენ როგორ უყვებს უკვე თამი ლეგიონერების თემას ამ უცხოელი წელების თემას ანუ ლეგიონერების თემებს ანუ ლეგიონერების თემას მე თავიდანვე სხვადასხვაშორის 2 წლის წინ იყო პირველად ტაუნო ჩამოიყვანა და სილქსე ვიყავი სტუმრად და მაშინ რას ფიქრობ და რაღაცა მეთქი ანუ
პირველი ექონდა რომ რეგულაციებიო და თქო ვიცინოდით თან რა რაც ანუ ერთი კაცი რაღაც დაულში თამაშობს მაშინ ერთი იყო ხო და მეთქი ჯობია მეთქი რომ ეხლავე გაკეთეს იმიტომ ეხლა რომ დაადო რაღაც გუნდებს ძალიან ბევრი გავს და ეხლა რამოდენიმე გუნდს რომ იცე რომ სამზე მეტი არ შეიძლება ძალიან დაანგრევ რა აუცილებელი არის შემოღება იმიტომ რომ ეს რუმინეთის ჩემპიონატის რაღაცები გავიგე და ძალიან ცუდი შედეგები აქვს ხრივს რომ რუმინეთის ნაკრების ვიღაც მოთამაშები ვერ ხვდებიან კლუბში და ჩემპიონატის ძირითად შემადგენლობაში და ძალიან ცუდია რა და ეხლა აუცილებელი არის აქ მითუმეტეს რომ ყველაფერი ემსახურება ქართულ რაგბს და მითუმეტეს სკოლები რო არ არის ვალდებული არ არის გუნდი რო სკოლა ყავდეს და ბევრი რეგულაციებზე რაც ვილაპარაკეთ უცებ შეიძლება წავიდეს და 20 ფიჯელი ჩამოიყვანოს ხო აი მე გეტყვი აი მე უპასუხან მე დავიცო რა პოზიცია გეტყვე ჩემი გამოსე მე რა მგონია რა მოხდება სიამდვილე ჰიტმა რაღაცა გავიგე თითქოს უნდა და საქართველოს ჩემპიონატი და კერძო ვიღაცა სპონსორი თავისი ფულით რო სუპერგუნს აკეთებდეს ხო ეგ თავის თავად მაღაზია ავკამათოთ არა მაგრამ რას გეუბნები იმ თემაზე როცა ეს ამ შემთხვევაში მუშაობ როცა საქართველოს ფულია ხო ჩემი ერთ რა მოხდება გაუშვებენ ამ 70 სიტუაციაში თქვათ 80-ია ხო შემოიღე რეგულაცია დარჩა 80-დან თქვათ 30 კაცი 50 გაუშვებს სიამნაში რა მოხდება აი შეგონი ამ 50 ფულს რაც შენ ამოვდი ამას ვინ ბავშვთა აკადემიას მოახმარს და ამას მოახმარს ისევ გადანაწილ ლდება მე ისევ გამოდიო რეფორმების და ფიანიმის პროექტის გარშე ფიან დიდი ათის კიდე მგონია რომ კავშირთან შეიძლება იყოს რა დაქვემდებარებაში მაგრამ ცალკე სტრუქტურა უნდა იყოს აუცილებლად რომ ესეთ რაღაცებიც იყო რომ ნაკრებისნელები ხო ეხა გადადეთ იქ ითამაშეს მე ანუ ძალიან ისე იყო რა მაგალითად ამერიკაში აი ლიგა გააკეთეს და უკვე წამდე უმატებითაც ან სულ კერძო ინვესტიცია და იქ საერთოდ სხვა ტიპები არიან MLR ანუ ეს რაც არის დიდმა ათმა რომ ისუნე იზრონოს თავის განვითარებაზე რა. ძირითადად პროფესიული კლუბების კავშირი რო იყოს და თვითონ მართონ პროფლიგა თუ როგორც ხო და თანამონაწილეები იყვნენ და აგით ალბათ უკეთეს ამას შექმნათ, მაგრამ ფლიანობაში მე მაინც ფიქრობ, რომ ესე ინერციით მივდივართ რა და ჯერჯერობით ფული არის, თან სახელმწიფო ფული და უბრალოდ აი ეს სახელმწიფო საკმაოდ დიდი ფული რო გაჩნდა, ალბათ კი არ ვიყავით ამისთვის მზად რა. ხო, ზუსტად. თან ეგ ფული სხვა შორის აფუჭებს ადამიანს და ხან გიასთან ბერჯერ მილაპარაკი აი გია ჭუმბურიძე სხვათა შორის ძალიან პატივსემ საქართველოსი ტრეინერი სამსნელო და ერთი 10 წლის წინ საუბრობდა და ისე დამამახსოვრდა რომ ეს ფულიო გასაგებიაო თან სტატისტიკებით აკეთებდა რომ აი საფრანგეთში 2.5% არის პროფესიონალი ვინც ფულზე თამაშობს დანარჩენი და აქ ჩვენი ციფრებიო ისე მიდისო რომ საშიში ტენდენცია არისო და ფულის რო შემოდისო მოკლედ ამისთვის ზათუნა ვიყო და ანუ ჩვენ არ ვიყავით ამისთვის საკლუბოში მითუმეტეს ხოთა როცა გახარაფერი და უცებოდნენ რომ ნუ არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ მაგრამ ხო მესმისაც არაფერი არ ესაქმებოდა აქ ჩვენ ჩვენ პირადული გია ხო მესმისაც საქმეზე ვამ ანუ შენი მთავარი მესეჯი არის რომ შენი მთავარი მესეჯი აქ არის როგორც მოხდი რომ საკლუბო ანუ აკადემიები უნდა განვითარდეს ბავშთა რაგბი უნდა რეგიონალური ცენტრები აკადემიები აკადემია ცოტა დიდი ასაკია რეგიონალური ცენტრები აი შედარებით არის ისეთია 16-17 სამი ეტაპი არის რაგში, აი ესეც რო ახსნაცვლად მაღალ მიღწევებზე რაღაცები წავიკითხე რა. ლევანის დანიშნა რო იყო და როგორ და რას ნიშნავს და ეს დირექტორი სხვა შორის პირველად გავიგე. ზირთად მაღალი მიღწევების მენეჯერი. აი ზედა იმაშინ, ნუ რაღაც დონეზე გარკვეული ვარ, მაგრამ ნაკლები შემხებლობა მქონია საქართველოს გარე. და ანუ პირველი ეტაპი არის 15 წლამდე არის მასობრიობა, თავი მიზანი არის რაოდენობა და პირველი დონის ნელები არიან სოფლიო რაგბი. შემდეგი არის აი ჭაბუკები, სტუდენტების ასაკი, ზოგან არის 15-დან 20 წლამდე, 19 წლამდე, 21 წლამდე, ნუ ეს ასაკი არის განვითარება, სადაც ჩვენ მიზანია რომ ეს რაოდენობა ხარისხში გადაიყვანო და level 2 რა, სოფლიო რაგბის და შესაბამისად განვითარებული ცნელები არის. და ზემოთ არის უკვე მაღალი მიღწევების მენეჯერი ქვია, ან მესამე დონის დიპლომები რაც არის, შედეგზე ორიენტირებული, ანუ მაღალი შედეგი უნდა დადო. მანდაც სანაკრებოთ მაგალითად ერთ მაგალითს ვიტყვი, აი ეს მაღალი მიღწევების მენეჯერები ზოგადად ძალიან ცოტა არიან რაგში. არგენტინამ აი სოფლიო თასი რომ მოიგო ახალმა ზელანდიამ გრეჰემ ჰენრის როს. ხო ანუ ძირთად არიან ხოლმე მსვლელობისთვის გადაბერებული რო ხარ რა და 20-25 წელი უკვე გამოცდილება ცუდიც ნანახი გაკარგიც და გრეჰემ ჰენრი წაიყვანა არგენტინამ მაღალი მიღწევების მენეჯერად რომ ფლიანი ისენი დაულაგა რა. მაღალი მიღწევების მენეჯერი არის მესამე დონის ლიცენზირებული მსვლელი სოფლიო რაგბის რაც არის
არის მანდისავლება სნელების სტაფთან მუშაობა რა. სხვათაშორის პირველი მეორე დონე საქართველოში არის ედუკატორები და გაიცემა. მესამე დონეზე ძალიან აი სნელებზე რო იძახდი რა მაგალითად მე ძალიან ბევრი ვიწვალე რო წავსულიყავი რა. რთული იყო ერთხელ აქ ჩატარდა და ოთხმა იყო მაშინ აი ლადო ესენ ბიჭები რო იყვნენ მაგდოს აი იყვნენ მე წვეტა იყო და შემდეგ 2019-ში წავედი ესპანეთში მე საფრანგეთს თავიდან გაძლევენ ერთ სიტყვით მასალას გიხსნიან რა როგორ და მთელი წელი მუშაობ მთელ გუნდთან ერთად სელექციას როგორ აკეთებ მოთამაშეთა პროფილი გუნდის პროფილი გუნდის გეგმა და ასე ანუ ყველაფერს გადიხარ რეალურად მე პრეზენტაციას აკეთებ და ამ სფეროში რომ ამ დიპლომით შენ გადაბერებული ხარ მე უკვე ამ ამბავში მაგიტო არის ძალიან ცოტა რა რომ ხა ვიღაცა გინდოდეს ჩამოიყვანო არ არის რა ნუ ჩვენთან ცოტა ის იყო თავიდან ერთ პერიოდში არ თავკავდა ეგ ისა მაგრამ ნენელ ალბათ სტრუქტურა და ისა დაიხვეწება პრინციპში გადავიდეთ შემოსაკეთს რაც ალბათ მნიშვნელოვანს კი ალბათ თავარი ღერძია თუ გინდა გამითარება ეს არის წვლილების დონე შიდა ჩემპიონატში აი თქვა არა მარტო პროფესორულ გუნდებში ასევე ბავშვთა გუნდებში ალიგა ბელიგა იმის ქვეით ფესტივალებში რა დონეა და აი მან რა სიტუაციაა აი მანაც ესე ვიტყვი აი ესე იგი ეს სოფლიო რაგბის დონეები არის შეიძლება დიპლომირებული მსვლელი იყო და არ იყო ხო მესის მაინც მარტო ფურცელზე იყო ხო კი ანუ ჩემი აზრით ანუ აუცილებელია რომ მსვლელმა გაიაროს სამი ეტაპი პირველი არის მასობრიობა ანუ პირველი არის ბავშვები სადაც მე მაგალითად ყველა ეტაპი მაგ გავუვი და ხო აი აკადემიის მაგალითად შეგვიძლია მოგვიყვა კი ანუ და მაგას ახსნი ზოგი იწყებს პირდაპირ ზედა ეშელონიდან და როგორ ანაირად მოკლედ პირველი ეტაპი არის ბავშვებთან ურთიერთობა გიწევს ან თავარი არის იქ მოდიან და დამაგრებ ანუ ბევრ კითხვებს გისვავენ ისე უნდა პასუხო რომ თან მართალი იყო და თან იმას მოეწონოს და აქ სწავლობ ურთიერთობას ყველაზე დიდ რამეს რასაც სწავლობ ამ ურთიერთობას. შემდეგი ეტაპი არის უკვე ეს მოზარდები, სადაც აი უნარებს ასწავლი, თამაშების გზით უნარებს რა. პირველი ეტაპი მაინც ეს ბავშვები ფიარული სტარტებივით არის რა. და ხშირად იყენებენ სხვათაშორის ბევრ ქვეყანაში არაკონტაქტურ აქვს, აი თაგებით რა თამაშებენ. და ორ უნარზე მიდის იქ მუშაობა, არიდება კომუნიკაცია მარტო. შემდეგ აი რაღაც ასაკობრივებზე დაყოფილია, რომ პირველი ეტაპი თუ ეგოისტები არიან ბავშვები, აი პასი რომ მოთხო 6 წლის ბავშვი არ არის რა იმ პას ვერ გააკეთებს რომელიც შენ გინდა რომ მომავალში გამოგადგა. ეს იყო შემდეგი ეტაპი მოზარდები 12-15 წლამდე, ანუ უფროსი საფესტივალო ასაკი და აი 13 წლამდე არის და 15 წლამდე ეს უფროსი საფესტივალო ასაკი 15-ია, ის დაბლა 13. აქ უკვე უნარებზე მიდის ბევრი მუშაობა. შემდეგ არის სადაც შენ თვითონ მცნელი სწავლობ როგორ ასწავლო უნარები და შემდეგ არის უკვე ჩემპიონატს აი ჭაბუკთა ლიგები და რაღაცები აი ჩემპიონატში როგორ გაიყვანო გუნდი ცალცალკე შემცირებული შემადგენლობით შეკინება უკანახაზე ანუ ძალიან მენეჯმენტი რა ერთ სიტყვით და ამას სწავლობ შენთან მსვლელი და ეს ეტაპები რაღაც დონეზე გავლილი უნდა გქონდეს რა და შემდეგ არის კაცები რა თუ მაღალი მიღწევების დიდი პერიოდი აქვს მორაგბები არიან რომ ისნელი ხდება და მაღალი მიღწევებში დიდი დონე აქვს ნათამაშები საკმაოდ დიდი გამოცდილება ახლა white locks მაგალითად ან ვიღაცა ეგეს ექნება ხო და მაგდროს იწებენ ხოლმე ესე მაგალითად მეორე გუნდში უნარების ისნელად აწყებიებენ სადაც ასევე ურთიერთობა სწავლობ მოთამაშეებთან მე უკვე მეორე გუნდის ისნელი და აქ უკვე მენეჯმენტი და რაცა და ბოლოს უკვე თუ წარმატებული ხო ეს ეტაპები რომ ურთიერთ ისავლო მოთამაშესთან, ჩემპიონატის ეს მენეჯმენტი ისავლო რა როგორ. რაც ეტაპს გასავლელია, იმიტომ ხშირად არის რომ განსაკუთრებით საქართველოშიც იყო ეგეთი ფაქტები, თვალში მოსახვედრი რომ მაშინათვე იწყებენ, ჯერ არც ლიცენზია, არც არაფერი, იქით-აქეთ და მერე გიწევს უცებ დაბლა ჩამოსვლა და აუცილებელია და ეგ რომ კიმნეული არ გქონდეს ისე კლუბების, როდესაც სპორტული დირექტორები 90% არ აყავს გუნდებს და თავიანთი ხაზი არ აქვს, ალბათ რეგულაციები თუნა აიძულო რომ ჩემპიონატში მაგალითად ფესტივალზე გქონდა ესეთი რამე რომ თუ ლიცენზირებული მსვლელი არ აყავს არ შეგიძლია მოედანზე შესვლა ბელიგებშიც არ კასტა ლიგაში სხვა შორის ეგ წესი არისო რა იმიტომ რომ მესამე დონეზე ვერ უშვებდნენ მაგრამ ერთხელ როგორც ვიცი წელს და შარშან თვილის ჩატარდა ეს მესამე დონის და ცოტა მეტი ქართველი მსვლელი აიღებს და მაგის გარდა ამ სამსვლელოს რომ ბოლომდე რო შევყვეთ არის რამოდენიმე სკოლა
აი სტელენბოში დადიოდნენ. მე რაც მოკლედ მომწონს და ნუ შორია იქ და ფინანსები ჭირდება. International Rugby Academy New Zealand ეგეთი არის. კაი გემოვნება გქონია. სოფლიოს საუკეთესო მსვლელები გამოდიან მაქედან. ლექტორები არიან მოკლედ ედუკატორები, ტრეინერები, გრეჰემ ჰენრი და ანუ ესეთი, ანუ ზელანდიელი მსვლელები მაინც ითვლებიან ყველაზე კარგებად და ესეთი ინფორმაციებიც არის მაქედან და რადონის სხვა შორის იგივე მესამე World Rugby-ის ჩონჩხი რა, მენეჯმენტი უფრო ფართოდ არის გაშლილი. ჟურნალისტებთან ურთიერთობასაც რო გადიხარ რა, თავარი მსვლელია ეგეთი დონის ის არის და ჩვენთან ეხა ანუ რადონია, ნუ რა თქმა უნდა გასაგებია, დონ პრობლემები გვექნება ხო, როგორც შეუძლებელი მანდაც არ იყოს, სხვა პრობლემებია და პირაცობაში გითხოვს რომ თავი რა, ჩემეთ თქვა არის ახალგაზრდა, რომელსაც ნათამაში მიაქვს რაგბი, შევა არ იყო მაგარი, მაგრამ გააცნობა ხო თქვა სამი რეგიონში, თქვა თბილისის გუნდში. ნუ ხელფასი არის ძალიან სადაცილო, ხო ძალიან დაბალი თქვა დაიწყო ბავშვთა ემიდან. შეიძლება ადამიანში ხელფასი მომენტში არ იყოს მაღალი, მაგრამ პერსპექტივა იყოს, რომ აი თქვა მე რა თქვა რაღაცა 5 წელიწადში აი აქ ვიქნები. თქვა თუ გავკაჩო. ეგ რადონეზია საქართველოში, ანუ პერსპექტივა, ანუ თქვა მოვიდა გონიერი ადამიანი ისეთი, რომელიც ამბიცია უნდა ქონდეს, ხო რა თქმა უნდა ადამიანს, ხო ანუ მithmetes თუ ხო აი. კი, რა თქმა უნდა, კონკურენცია, ანუ სელებში რადონის კონკურენცია და როგორ ხდება. და აი როგორ თუ არის გასაკანონო, ძალიან წინწარი რა. ეს სისტემა ზოგადად და განვითარების პერსპექტივა როგორია. კი, ანუ ეს სისტემა ქლიანობაში ხელს უშლის რაც არის აი მთლიანი ვერტიკალს რაც ვილაპარაკეთ ამასაც ამ სამსვნელო აი მაგალითად აკადემიაში რაც პერიოდი იყო ხოლმე ყოფილა რომ ყველა ასაკობრივში კარგი მსვნელი იყო და ბავშვთა გუნდებიც კარგად იყო მაგრამ უბრალოდ ეს ფინანსები ისე არის შედარებით რეგიონში ეს მუნიციპალიტეტებიდან რო ფული აქვს და შეუძლიათ რომ კარგი ანაზღაურება მისცენ ცენტრის გუნდები არის ზირთად გადასახადებს იხდიან და ესე არიან რა და ეს სისტემა იმდენად არასწორი არის ხელს უშლის ამ სამსვნელოს განვითარებას, იმიტომ რომ როგორ წარმოგიდგენია დღეს, რომ 500 ლარზე და 800 ლარზე ახალგაზრდა იყოს 1 წელი 2 3 და თუნდაც 1000 და 1500 ლარზე, სამსვნელს ძალიან ის ჭირდება რაღაცა პერიოდი, ახლა მაგალითად მე რო ვიწყებდი, ზოგადად ქვეყანაში დაბალი დონე იყო. დაბალი, რა თქმა უნდა. და უბრალოდ ესე მოხდა რა. ალბათ დღეს რო ვიწყებდი, ალბათ ვერ დავიწყე, ანუ კი, დღეს ამბები გასაკანია, ხო. ხო, იმიტომ რომ ძალიან რთული არის, იმიტომ რომ სამსახური ხა როგორ მიგაჩნია რომ 500-800 ლარზე მომუშავე სხვა წავა რა ჩვენი ადამიანი და რთული ხდება და ეს სისტემები გადასახედია თან მithumetes მუნიციპალური ფულები აი სახელმწიფო ამხელა რაოდენობის სანხას რო ხარჯავს აუცილებლად უნდა მოაქციო ჩარჩოებში რა და ეს აისახება მსვლელებზეც რა და ამასთან ერთად ეს ფრანგული ამბები არის ხოლმე რა რომ მე თვითონ არ მქონია ეს ისა რომ ას გუნდებს ჩადიან შიგნით როგორ მიდის მუშაობა ის მაგრამ აი კლიანობაში ალბათ სისტემა ისე არის რომ ყველაფერი ერთმანეთზე აცა ინერციით მიდის რა და რაც ახლა განვითარება წავიდა იმდენად გაიხსნა ახლა თან ადრე კარგ თამაშ ვერ უყურებდი ვერსა და ახლა გადავთავ ედროულად შეიძლება ქართულ არხზე სამი პირდაპირ რეპორტაჟი მიდიოდეს და YouTube-ს და იმას აღარ ვიძახი რა ამას უნდა უწყოთ რაღაც მენეჯმენტი ჩამორჩება რა თქმა უნდა ამ ყველაფერს რა და მე ვფიქრობ, რომ ქართველი მსვლელები აუცილებლად გაჩნდებიან, ოღონდ ამაშიც ის უნდა იყოს კონკურენცია, მოკლედ არ არის რა ისეთი კონკურენცია, მოთამაშეებში უფრო არის ვიდრე მსვლელებში რა, ხო და ეს რა ფორმით და როგორ უნდა მოხდეს, ზემოთ ხდება რა, მოკლედ. ხო, მესმის. ნება უნდა იყოს რა. როგორც ვარწყობ ეს ეპიზოდი ძალიან გაიწელება, ამიტომ აქ დავასრულოთ პირველი ნაწილი და შემდეგ ნაწილს უკვე მომდევნო ეპიზოდში შემოგთავაზებ და ცალკე აღვწერთ.